დაპირებისამებრ, გთავაზობთ ინფორმაციას ხშირ და გავრცელებულ დაავადებებზე და მათ სიმპტომებზე. უყურეთ ვიდეო ახსნას, მიიღეთ მეტი ინფორმაცია და თუ ნახავთ, რომ თქვენს გაქვთ მსგავსი სიმპტომები, მოიწერეთ კომენტარები და დასვით კითხვები. ბულიმია. ბულიმია სერიოზული კვებითი აშლილობა, რომელიც ხასიათდება განმეორებითი ეპიზოდებით, როდესაც ადამიანი მოკლე დროში ჭარბი რაოდენობით საკვებს იღებს, რასაც მოსდევს კომპენსატორული ქცევა, როგორიცაა ღებინების გამოწვევა, საფაღარათო საშუალებების ან შარდმდენების გამოყენება, გადაჭარბებული ვარჯიში ან მარხვა. ეს კეთდება იმისთვის, რომ თავიდან აიცილონ წონაში მატება. ზუსტი მიზეზი უცნობია, თუმცა როგორც სხვა ფსიქიკური აშლილობების შემთხვევაში, ბულიმიის განვითარებაშიც მრავალი ფაქტორი თამაშობს როლს. გენეტიკური წინასწარგანწყობა, ოჯახური ანამნეზი, კვებითი აშლილობების ან სხვა ფსიქიკური დაავადებების არსებობა ახლო ნათესავებში ზრდის რისკს. ბიოლოგიური ფაქტორები, შესაძლოა როლი შეასრულოს თავის ტვინში ნეიროტრანსმიტერების, სეროტონინის, დოფამინის დისბალანსმა. ფსიქოლოგიური ფაქტორები. დაბალი თვითშეფასება. პერფექციონიზმი. იმპულსურობა. სტრესის, ტრაუმის ან ემოციური პრობლემების გამკლავების არაჯანსაღი მექანიზმები. დეპრესია, შფოთვითი აშლილობები, ობსესიურ-კომპულსიური აშლილობა, ოკა. სოციოკულტურული ფაქტორები. საზოგადოებაში არსებული სიგამხდრის იდეალი, მედიის გავლენა. სოციალური ზეწოლა, განსაკუთრებით მოზარდ გოგონებში. ბულიმიის სიმპტომები შეიძლება იყოს ფიზიკური, ქცევითი და ემოციური. ფიზიკური. წონის ხშირი ცვალებადობა, თუმცა ბევრი ბულიმიით დაავადებული ნორმალურ წონას ინარჩუნებს. კუჭ-ნაწლავის პრობლემები, აბზობა, დიარეა, მუცლის შებერილობა, ტკივილი. გულწმარვა, რეფლუქსი, კუჭის შიგთავსის ამოტყორცნა საყლაპავში. კბილის მინანქრის დაზიანება, ხშირი ღებინების გამო. პირის ღრუს წყლულები, კელის ტკივილი. გულის რითმის დარღვევა, არითმია, გულის უკმარისობა, მძიმე შემთხვევებში. ელექტროლიტების დისბალანსი, საშიშია სიცოცხლისთვის. დეჰიდრატაცია, გაუწყლოება. თავბრუსხვევა, სისუსტე, გულის წასვლა. არარეგულარული მენსტრუალური ციკლი ან ამენორია, მენსტრუაციის შეწყვეტა. კანის სიმშრალე, თმის ცვენა. შეშუპებული სანერწყვე ჯირკვლები. კალიუმის დეფიციტით გამოწვეული კუნთების სპაზმი და კრუნჩხვები. ქცევითი. ეპიზოდური ჭარბი კვება, ეცх გადაძღომა მოკლე დროში დიდი რაოდენობით საკვების მიღება, კონტროლის დაკარგვის შეგრძნებით. კომპენსატორული ქცევები. თვითგამოწვეული ღებინება. საფაღარათო საშუალებების, შარდმდენების, ოყნების ან გასახდომი აბების არასათანადო გამოყენება. გადაჭარბებული ვარჯიში. მკაცრი დიეტა ან მარხვა. საკვების დამალვა, მარტო ჭამა, სირცხვილის გამო სოციალური აქტივობების თავიდან არიდება. ხშირი აბაზანაში სიარული ჭამის შემდეგ. საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემებზე ჩივილი, ისე რომ ამ პრობლემებს რეალური მიზეზი არ აქვს. საკუთარი წონით და სხეულის ფორმებით შეპყრობილობა. ემოციური. დაბალი თვითშეფასება, სირცხვილის და დანაშაულის გრძნობა. დეპრესია, შფოთვა. ხასიათის ცვალებადობა, გაღიზიანებადობა. საკუთარი თავის მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება. სოციალური იზოლაცია. სუიციდური ფიქრები მძიმე შემთხვევებში. ბულიმიის დიაგნოზს სვამს ფსიქიატრი ან ფსიქოთერაპევტი, კლინიკური გასაუბრების, ფიზიკური გამოკვლევისა და სპეციალური კითხვარების, მაგ eating disorder examination, ED საფუძველზე. დიაგნოსტიკური კრიტერიუმები მოცემულია DSM-5-ში, ფსიქიკური აშლილობების დიაგნოსტიკური და სტატისტიკური სახელმძღვანელო, მე-5 გამოცემა. განმეორებადი ეპიზოდები, ჭარბი კვება, კონტროლის შეგრძნების დაკარგვა. განმეორებადი კომპენსატორული ქცევა. ჭარბი კვების და ქცევების სიხშირე კვირაში ერთხელ მაინც, 3 თვის განმავლობაში. თვითშეფასება ზედმეტად არის დამოკიდებული სხეულის ფორმასა და წონაზე. ეს ქცევები არ ვლინდება მხოლოდ ნერვული ანორექსიის ეპიზოდების დროს. მნიშვნელოვანია გამოერიცხოს სხვა სამედიცინო მდგომარეობები, რომლებმაც შეიძლება გამოიწვიოს მსგავსი სიმპტომები, მაგ თავის ტვინის სიმსივნე, კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებები. დაავადების მკურნალობის მეთოდები. ბულიმიის მკურნალობა კომპლექსურია და მოიცავს ფსიქოთერაპია, კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპია, ყველაზე ეფექტური მეთოდი. მიზნად ისახავს არაჯანსაღი აზრების, რწმენებისა და ქცევების შეცვლას, კვების ნორმალიზებას, გამკლავების ჯანსაღი მექანიზმების სწავლებას.
ოჯახური თერაპია განსაკუთრებით ეფექტურია მოზარდებში. ოჯახის წევრების ჩართულობა ხელს უწყობს მხარდამჭერი გარემოს შექმნას. დიალექტიკურ ბიჰევიორული თერაპია ეხმარება ემოციების რეგულირების, სტრესის მართვისა და ინტერპერსონალური ურთიერთობების გაუმჯობესებაში. ინტერპერსონალური თერაპია ფოკუსირებულია ინტერპერსონალური პრობლემების მოგვარებაზე, რომლებმაც შეიძლება ხელი შეუწყოს კვებითი აშლილობის განვითარებას. მედიკამენტოზური მკურნალობა. ანტიდეპრესანტები ძირითადად გამოიყენება სელექციური სეროტონინის უკუმიტაცების ინჰიბიტორები, მაგალითად ფლუოქსეტინი, პროზაკი. ანტიდეპრესანტები ეხმარება დეპრესიის, შფოთვის და ობსესიურ-კომპულსიური სიმპტომების შემცირებას, რაც ხშირად თან ახლავს ბულიმიას. თუმცა მედიკამენტები ინიშნება მხოლოდ ფსიქოთერაპიასთან კომბინაციაში. დიეტოლოგის კონსულტაცია, კვების რეჟიმის ნორმალიზებისთვის, ჯანსაღი კვებითი ჩვევების ჩამოყალიბებისთვის. სტაციონარული მკურნალობა, იშვიათ მძიმე შემთხვევებში, როდესაც არსებობს სიცოცხლისთვის საშიში გართულებები, მწვავე ელექტროლიტური დისბალანსი, სუიციდის მაღალი რისკი, ძლიერი დეჰიდრატაცია. სამკურნალო მედიკამენტების ჩამონათვალი, მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. სელექციური სეროტონინის უკუმიტაცების ინჰიბიტორები. ფლუოქსეტინი, სერტრალინი, პაროქსეტინი, ციტალოპრამი, ესციტალოპრამი. სხვა ჯგუფის ანტიდეპრესანტების გამოყენება ნაკლებად ხშირია, თუმცა შესაძლოა ექიმმა საჭიროდ ჩათვალოს. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, მედიკამენტები არ არის ბულიმიის მკურნალობის ძირითადი მეთოდი. ისინი გამოიყენება მხოლოდ როგორც დამხმარე საშუალება, ფსიქოთერაპიასთან ერთად და მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. თვითმკურნალობა დაუშვებელია. რჩევები. მიმართეთ პროფესიონალს, თუ ეჭვი გაქვთ ბულიმიაზე, თქვენ ან თქვენს ახლობელს, აუცილებლად მიმართეთ ფსიქიატრს ან ფსიქოთერაპევტს. რაც უფრო ადრე დაიწყება მკურნალობა, მით უკეთესია შედეგი. იყავით გულწრფელი, ღიად ესაუბრეთ ექიმს თქვენი კვებითი ჩვევების, ფიქრებისა და გრძნობების შესახებ. მოერიდეთ ტრიგერებს, შეეცადეთ, თავი აარიდოთ სიტუაციებს, ადამიანებს ან ემოციებს, რომლებიც ჭარბი კვების ან კომპენსატორული ქცევის პროვოცირებას ახდენს. ნუ გაამახვილებთ ყურადღებას მხოლოდ ზონაზე, ფოკუსირდით ჯანმრთელობაზე და არა ციფრებზე სასწორზე. შეიმუშავეთ ჯანსაღი კვების გეგმა, დიეტოლოგის დახმარებით შექმნით დაბალანსებული რაციონი, რომელიც დააკმაყოფილებს თქვენი ორგანიზმის მოთხოვნილებებს. ისწავლეთ სტრესის მართვა, გამოიყენეთ რელაქსაციის ტექნიკები, მაქს იოგა, მედიტაცია, დაკავდით სასიამოვნო აქტივობებით. ეძებეთ მხარდაჭერა, გაესაუბრეთ მეგობრებს, ოჯახის წევრებს ან შეუერთდით მხარდამჭერ ჯგუფს. იყავით მომთმენი, ბულიმიისგან განკურნება ხანგრძლივი პროცესია. ნუ დანებდებით, თუ მაშინვე არ მიიღებთ სასურველ შედეგს. იზრუნეთ საკუთარ თავზე, დაუთმეთ დრო დასვენებას, გართობას და იმ აქტივობებს, რომლებიც სიამოვნებას განიჭებთ. გახსოვდეთ, რომ ბულიმია განკურნებადია. ადრეული დიაგნოსტიკა და სწორი მკურნალობა მნიშვნელოვნად ზრდის გამოჯანმრთელების შანსს. დასვით თქვენი კითხვები ჯანმრთელობის შესახებ კომენტარებში. ასევე მოგწერეთ კომენტარებში, რომელ დაავადების შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი სხვადასხვა გავრცელებულ დაავადებაზე და მათი მკურნალობის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.